Anadolizem politikuri platforma daapudzna tumtsa paralelurad iustitsiis sabchoshi rcheba, amas ki misi qopili mokavshire kanundarqveba dagikoms. Nazi Janezashvilis ganzxadebit Dolizem dadastura rom tslebis ganmavlobashi politikur sakmianobas ezeoda da amistvis iustitsiis sabchos tribunas iqenebda. Adresati braldebebs uarqobs. Levan Kvatashidze guerteba. Justicis umaglesi sabchos tsevrebi savaraudot momovalkvira sheikribebian konkretuli tarixi gerjerobit utsnobia, tuntsa sheguzlia vivaraudot rom es xdoma ikneba khmauriani, radgan shesazloa gaketdes ganzxadebebi Anadolizis dghevandeli gadaqvetilebis shesakheb, rats ekheba soret akhali platformis dapudznebas, razet sabchoshi pikroben rom es aris ukve politikuri sakmianoba, tuntsa manamde sheguzlia dazustebit vtkvat rom aramosamartle tsevrebi kanons ganzxvebulat kitkhuloben da am shemtkhovashi Anadolizze Nazi Janezashvilis u Chevson Miss in Agdek, Samartle Brivi, Dava, Im Sistema Shidaitos, Romalsats, Oriwe Matkani, Olshem Twashi, Undoblova Sutshadebe. Am Helmutzerit Politikuri Ganats Hadi Uke Gaketebulia, Anadolizem Tanagundeleptan Erta Dahali Platforma Da Puzuna da Piro Badadorum Polarizable Politikur Gare Moschetsulis. Did Politica Shitsasulas da Parte Ul Sakmianobas Oficialura da Redas Turepstunza. Missi Gegmebirum Politica Sukavshir de Bamas Tanagundeleptan Erta Chemushaebule, Memorandum Itzadas Tureps. Justicis sabchos tsevs tavisuplat sheulia daarsos da martos arasamtavrobo organizatsia tavisuplat sheulia ki ara da unda gaaketos khmamagali politikuri ganzkhadebebi tumi ar gavakete politikul khmamagali politikuri ganzkhadebebi magadats sasamartoshi ra khteba mashin ეს სახელმწიფო და საბჭო არის იმ შლაგბაუმების და მიქაუმატაძეების ამარა რომელიც იყოფება საბჭოში სამართლებრივ დავაში ვერ შევალ შეუძლიათ შეიკრიბონ ერთად მიქაუტაძე გვიტიშვილი ძანეჟაშვილი და სასამართლოში ვიდაოთ Am gadaqvetilebis gamo Anadolizes ghia daupirispirda Nazi Janezashvili ukve qopili mokavshire aramosamartle tsevs mtsvave dakritikebs da atskhadebs rom Dolidze ukhesha darqvs kanuns radgan sabchosgan damoukideblat dafinansebas igebs da politikur ganzkhadebebs aketebs მე მაქვს მასთან შეკითხვები რამდენიმე. პირველი, რატომ აყენებს ზიანს ზოგადად სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას, თავისი ამ გადაწყვეტილებით, რომ პარალელურ რეჟიმში ერთიდე იგივე ადამიანთან პოლიტიკოსია და თან საბჭოს წევრი. მეორე, ვინ აფინანსებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრის მიერ დაფუძნებულ ორგანიზაციას, რომლის თავმჯდომარეც თვითონ არის და რომლის ფინანსებსაც იმავე წესდების თანახმად, რომლის საფუძველზეც დააფუძნეს ეს ორგანიზაცია, განკარგავს თვითონ. Nazi Janezashvili სამგანცხადების შემდეგ Dolidzis დაცვას მისი ახლა დარჩეული თანაგუნდელები შეეცადნენ. Levon Koberidzes, Aliku Elisashvilis და Levan Yoselian საბჭოს არამოსამართლე წევრის კანონდარღვევაზე საუბარი არ სურთ. Თუმცა არ ერიდებიან Nazi Janezashvilis კრიტიკას და საბჭოს მოსამართლე წევრებთან მის კავშირებზე საუბრობენ. ეს არის აი ჩვეულებრივი კამპანიის ნაწილი. სამწუხაროდ აი ამ კამპანიაში აღმოჩნდნენ ჩართული ისეთი ადამიანები, მაგალითად როგორიც არის ნაზი ძანესაშვილი და ძალიან გაკვირვებული ვარ იმითი რომ გრიტიშვილი, ჩინჩალაძე, მურუსიძე და ნაზი ძანესაშვილი თურმე რაღაც ერთ ასე ვთქვათ მოსაზრებებს, რავი ერთადერთი რასაც შეიძლება დაველოდოთ, ერთობლივა წავიდნენ და სასამართლოში შეიტანონ სარჩელი ანადოლიძის წინააღმდეგ. შემთხვევით ძალიან გულდა საწყვეტი იყო გუშინ და დღეს იმის ყურება და იმის მოსმენა რომ ჩემთვის პატივსაცემი ნაზი ჯანეზაშვილის განცხადებები ანადოლიძესთან დაკავშირებით და ჩემთვის ძალიან არაპატივსაცემი გრიტიშვილის და სხვა სახელგატეხილი მოსამართლეების განცხადებები უნისონში იყო და ერთმანეთს ეს უბრალოდ ჩემთვის იყო ერთის ხრივ დაუჯერებელი და მეორის ხრივ ძალიან ძალიან გულდასაწყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ჯანეზაშვილი დოლიძის მოკავშირეობა დასრულდა საბჭოს არამოსამართლე წევრი უკვე ყოფილ თანამოაზრეზე ღიად ამბობს რომ ის საბჭოს საკუთარ პოლიტიკურ ტრიბუნად იყენებდა ის ვერ ელევა ასეთ სერიოზულად ასე ვთქვათ ტკბილ უკმას და თანამდებობას და არტოვებს როგორც ჩანს როგორც პოლიტიკოს თავჯდომარეობაც აკლია იმისა რომ ის პოლიტიკურ არჩევნებში და ასე ვთქვათ კონკურსში შეიძლება ასე დავარქვათ ამას იქნება წარმატებული და ამის იმედი არ აქვს და ალბათ ამიტომ რჩება თანამდებობაზე რომ რომელიც გამოუვა ბოლოს იქ გააკეთებს არჩევანს Anadolidze 2018 წელს გიორგი მარგველაშვილმა არამოსამართლე წევრად წარადგინა. დიდი ალბათობით ის დარჩენილ წელიწადნახევრიან ვადას ამოწურავს, რადგან კონსტიტუციაში არამოსამართლე წევრის გამოწვევასთან დაკავშირებით ჩანაწერი არ არსებობს.